ეს ადამიანი 20 წელია წასულია იმიდან, რა ქვია, სახელმწიფო სამსახურიდან. თქვენი არაფერი არ მოუპარავს ამას პირიქით. თუ რამე კარგი გაკეთა ამ ქალაქში, მისი დამსახურებაც არის. ესაა ჩემი გუნდი. ამას ხედავთ ამ კაცს. Თავში ხوارგე პატარებად. იცნობთ ამ ადამიანს ვინ არის? იცნობთ ამ ადამიანს. ეს არის სოფლიოს ჩემპიონი. ორგზის. ეს არის ადამიანი, რომელიც წინ არჩევნებში, აი პრეზიდენტი რო აირჩიეთ. იყო ბიძინა ივანიშვილის აკაურის შტაბის ხელმძღვანელი და თქვა მაიცმა რომ ყველაფერი თავი დამანებე ქვია ახლა ზია ვიდრე წადი ახლა თავი დამანებე ზია წაიკითხე რაც მე მოგიტან მერი ბოდიც გიხდი წაიკითხე ეს ყველაფერი და მე თქვი რომ ყველა ერთი და იგივეს გვატყობებს დაპირება დაპირებად რჩება ხო აი მაინც თავისას არა რა მქნა ესია და არ არის ესე მე გიხსნი რატო არ არის ეს ესე არ ხდება ყოველთვის რაღაცა კეთდება მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება ცოტა თორე იგივე ქაოსი და ომი რომ იყო ზვიადის ხელისუფლება რომ დაამხეს ესე რომ დარჩენილიყო თქვენ აქ არ იქნებოდით მე რაღაცა